შენი გარემო არასოდეს არ არის ნეიტრალური. ანუ ადამიანი არის იმ ხუთი ადამიანის საშუალო სტატისტიკური შედეგი, ვისთან ერთადაც დიდ დროს ატარებს. ჩვენ ვარ საკმაოდ ხათრიანი ხალხი ქართველები, ხო? ნუ რაღაც ერთმანეთის მიმბაძველობა, რაც თქვენ ახსენეთ, ასევე ხასიათის სიმტკიცე, ცნების ყოფაშიც გვაქვს პრობლემები. ამიტომ ბევრი ადამიანი დგება ჩიხის წინაშე ამ მიმბაძველობით, ამ რაღაცა ერთმანეთის ყურებით. და ძირითად შემთხვევაში ახლა ჩემი ფსიქოლოგიური გამოცდილებით ეს ტენდენცია იკვეთება უფრო მამაკაცებში ვიდრე ქალებში და რასაც ყოველდღიურობაში ჩვენ ხედავთ ქუჩაში თუნდაც. თქვენი რჩევები და რეკომენდაციები რატო ხდება ეს ყველაფერი პირველ რიგში ჩვენ სოციუმში და მეორე თქვენი რეკომენდაციები რა იქნებოდა ამ მიმართულებით? იმიტომ რომ ეს მარტო შეუმდგარ ადამიანებზე არ არის, ეს არის ისეთ ადამიანებზე, რომლებიც შეიძლება საკმაოდ შემდგარებიც იყვნენ და ასე შემდეგ, მაგრამ აქვთ პრობლემა, არ უსმენენ საკუთარ თავს, უსმენენ სხვა ადამიანებს და სხვა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ არიან და მე როგორც ხედავ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ბევრი ადამიანისთვის ჩემდა გასაკვირად. თქვენი რეკომენდაციები ამ საკითხთან დაკავშირებით როგორც ინტელექტუალი ადამიანის, რომელსაც უყვარს შემეცნება, უყვარს პოდკასტების ყურება, კითხვა და ასე შემდეგ, როგორი იქნება და ყველაზე მნიშვნელოვანია რჩევები. თქვენი როგორც მამაკაცის რჩევა. კი, ნამდვილად. ხო, ანუ ისევ და ისევ, რაც არ ნებისმიერი პრობლემა მაინც ჩვენს შემეცნებამდე და ჩვენს ცნობიერებამდე დადის, ხო, ანუ რა ყოველდღიური ჩვენი ქმედებებით და იმით გამოიხატება, ხო. იმაში ვერ დაგეთანხმები, რომ ქალები ნაკლებად არიან ამ ყველაფერში, ასე ვთქვათ, შემჩნეულები, იმიტომ რომ ჩვენი ეს მიმბაძველობა, ერთმანეთის დასანახად რაღაცების კეთება, ძვირიანი ნივთების სიყვარული, რომ ასე ვთქვათ, მეზობელმა ნათესავმა თუ მეგობარმა უფრო რაღაც კარგი წარმოდგენა შეიქმნას შენზე, ეს ყველაფერი ძალიან მცდარია და ძალიან უშლის ადამიანს ბედნიერებაში, ხო, ჩვენ ვხედავთ ხალხი რამდენად არის დამოკიდებული რაღაცა მცირე ყურადღებებზე, როგორი გამოჩნდება ეს ხვის თვალში და ნუ ეს არაჯანსაღია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ თავს უნდა მოусმინოთ, რა გვინდა ჩვენ და როგორები ვართ და გარშემო მყოფობებს და ასე ვთქვათ, სოციუმზე ნაკლებად ამ კუთხით ნაკლებად უნდა ვიფიქროთ რა.